מוצ'ובת יש לי סמי דה מקסיס דה אוקא קוטיל נומר ישתי אמי דה אוקא קוטיל שיגן וחילות רסטר מודגש אס פרוגרמה רשי דה קוטיל דבה דה קונקרטור דה טריסטויס גמובדם סמום ואתש תדה מקסיס דה אוקא קוטילה ביארסה אופס אינטרנצ'י ביורי მაგრამ ჩვენ კონკრეტულად გამოვიყენებთ ამ პროგრამას თამაშების შესაქმნელად. რა თქმა უნდა, თამაშებს თლიანად ამ პროგრამაში ვერ შევქნით. თამაშებს ჭირდებათ 3D გაზომლების მოდელები და ანიმაციები, რომელიც დაგჭირდება უკვე ჩვენ თამაში და ამ სერიებში ვისწავლით. როგორ შევქნათ 3D ნივთები, ეს იქნება გარემოში ყოფი თუ ინტერიერში, მაგალითად მაგი და სკამები კომპიუტერი ასე შემდეგ, თუ პერსონაჟები და მანქანები, რომელსაც მივანიჭებთ სხვადასხვა ჩონჩხს. ვის მეშვეობითაც მათ ანიმაციებს მივამაგრებთ და უკვე თამაში შევძლებთ მათ გამოყენებას. ამის გარდა რა თქმა უნდა ჩვენ დაგვჭირდება ფერების დადების სწავლაც და ამ ყველაფერს შევწდები ამ ვიდეო სერიებში ახსნა. ადვილი პროგრამა არ არის ეს, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს ამას, რადგან რამდენი ვიდეო გაკეთილი საჭირო იქნება იმდენის დადებას ოპირებ. ამ პროგრამას რო გახსნით, შეგხვდებათ დაახლოებით მსგავსი ფანჯარა, შეიძლება უნდა განსხვავდებოდეს. ბევრ რაღაცას არ ვტოვებ ხოლმე, ისეთ ზედმეტ რაღაცებს რაც არ მჭირდება, ხსნი. ოთიშა. მაგრამ უმეტესად იგივე იქნება, ამიტომ დავიწყოთ ახსნა. ეს 4 ფანჯარა არის ვიოპორტები, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი და იგივე შეხედავთ ამ 4 ფანჯარაში, მაგრამ სხვადასხვა მხრიდან. ეს არის წინიდან, მაღლიდან და მარცხნიდან. თუ დავუშვათ და გვინდა, რომ ერთ-ერთი ფანჯარა გავზარდოთ, რა თქმა უნდა, ამითაც შეგვიძლია. თუ არ მოგწონს რაიმე მარჯვენა ღილაკს დავაჭერთ თვითონ ხაზზე და reset layout. და თუ გინდა რომ ერთი ცალი გავზარდოთ დიდად, Alt W-ს ვაჭერთ და მთლიანად ვმუშაობ ამ ფანჯარაში. რომელიც არის პერსპექტივა. თუ გინდა რომ ხაზები გამოვშვდეს, პოლიგონები F4-ს ვაჭერთ. დარწმუნდით რომ გააქვთ რაიმე ფურცელი, სადაც ჩაიწერთ შორტკატებს და თვალსაჩინოებისთვის კედელზე ასადმე გამოგრავთ და ხშირად გამოყენების შემდეგ ეს ყველაფერი და გამოხსოვდებათ. როგორც არის Alt W. ან F4 თუნდაც ამ ხაზების გამოშენებისთვის და მივუწერთ განმარტებები. თუ რა თქმა უნდა გსურთ, შემიძლია ეს ფურცელი ავაწყო და გაგიზიაროთ და შეგიძლიათ ამობეჭდოთ ის და ის შემოგიდოთ ეკრანზე. ან კომპიუტერში ქონდეთ და იქიდან ნახოთ ხოლმე. ამის გარდა მაუსის შუალა ღილაკით მომოძრავებთ ესე. Alt-ით და მაუსის შუალა ღილაკით ესე ვატრიალებთ. და ეს ორი უკვე საკმარისია, რომ ძალიან ადვილად ვიმოძრავთ სამ განზომილებიან სივრცეში. როგორც დაინახეთ, აქედან ავირჩიე ამ სტანდარტულ პრიმიტივებიდან და ობიექტებიდან 5 ბოქსი და ისე გავაკეთე 3D მოდელი. ამ ყველაფერს გადავხედავ შემდეგ ვიდეო გაკვეთილებში, ეს უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის გავაკეთე ახლა. აქ როგორც ხედავთ, ეს უჯრა არის, რომელსაც ვატრიალებთ და ამის მიხედვით ტრიალებს თვითონ ეს ვიუპორტიც და სხვადასხვა მიმართულებით უყურებთ. მთავარი ამ პროგრამის დასაწყებად არის მიჩვევა სხვადასხვა პრინციპების, როგორც არის ვიუპორტებში მოძრაობა, ანუ რომელიც აი როგორც ხედავთ ხაზია გარშემო შემორტყმული, რომელიც აქტიურია, Alt W-თი ისდიდება. კიდევ აუცილებელი შურტკატები რაც უნდა იცოდეთ არის Q. Q არის მონიშნა. აი ეს იგივე. უჯრა მაქვს ხოლმე უმეტესად მონიშნული, უკეთესი მოსანიშნეა. ამით ნიშნავთ უბრალოდ ობიექტებს, დავუშვათ რაიმე ობიექტს რო ვქმნიდეთ, ახლიდან შექმნის დაკლიკების შემდეგ. ეგ რო არ მოხდეს, შეგვიძლია უბრალოდ Q-ს დავაჭიროთ და გამოვა შექმნის მდგომარეობიდან და მონიშნა შეგვიძლია. W არის მოძრაობა. ამით შეგვიძლია მოძრაობა რაღაცეების. თუ გინდა რომ ხოლმე ერთ განზომილებაში ვამოძრავოთ, მაგალითად მარჯვნივ და მარცხნივ, ის არ შევავლებთ ხელს, ისე ვამოძრავებთ ზემოთ, ქვემოთ და ასე შემდეგ. და ყველა მიმართულებით პირდაპირ შეგვიძლია შუაში წავავლოთ და ისე ვამოძრავოთ. შემდეგ მოდის I, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით ატრიალებს და შემდეგ არის უკვე R, რომელიც ზომაში ზდის. ორჯერ დაჭერის შემთხვევაში თუ დავუშვათ შემთხვევა ქონდათ, რომ ცენტრს არ ანიშნავს, მეორედაც დააჭირეთ R-ს და შემდეგ უკვე მონიშნის. რადგან ორი მდგომარეობა აქვს ამას. ერთი, რომელიც სრულ გლობალურად ცდის ობიექტს, მეორე, რომელიც დეფორმაციას უკეთებს. ანუ ამ ვიდეო გაკვეთილისთვის საკმარისი აღხსენით, დასაწყებად. პროგრამას რო გახსნით, ეს 4-4 არის ვიუპორტი, სადაც მუშაობთ და სხვადასხვა მიმართულებით ხედავთ ჩვენ შექმნილ ნივთებს. Alt W არის
იმ viewport-ის გადიდება, რომელიც მომნიშნული გვაქვს და კიდევ ერთხელ დაჭერ შემთხვევაში უკან გამოდის და Q, W, A და R არის იერაღები, რომელიც შეგვიძლია გამოიყენოთ ჩვენ ნივთებზე სამოქმედოდ. Mouse-ის შუალაღილაკი შეგვიძლია აქეთ-იქ მოძრაოთ viewport-ი, ხოლო Alt-ით და შუალაღილაკით გარშემო ვატრიალოთ. ეცეთ ამ ყველაფერს მიეჩვიოთ, რადგან თითქმის ყოველ შესვლაზე, თითქმის არა, ყოველ შესვლაზე გამოიყენებთ ამ ყველაფერს. Ну, კი შემდეგ ვიდეო გავუთილში ახსნი ამას, მაგრამ ისიც გაითვალისწინეთ კიდევ ერთი შურთქათია, რომელიც არის Alt X, რომელიც გამჭვირვალეს ხდის მონიშნულ ობიექტს. ეხლა რადგან ეს გვაქვს მონიშნული, Alt X თუ დავაჭერ, ის გახდება გამჭვირვალე. Ту ратомпас გამჭვირვალე არ ხდება, შეგვიძლია შევიდეთ object properties და see through by object მოვნიშნოთ. Ано by შეიძლება ისე ქონდეთ by layer და ამას თუ დააკლიკებთ ეს გასწორდება და ოკეი. აი ხა მაგალითად ეგრო გათიშული იყოს. გამჭვირვალე არ დახდებოდა რამდენიც არ უნდა მეჭირა alt x-ისთვის. ამიტომ შედით object properties და ეს ესე დარწმუნდით რომ ესეა და შემდეგ გამჭვირვალე გახდება. დღესთვის სულ ეს არის, შემდეგ ვიდეო გავაკეთებში უკვე დავიწყებთ თითოეულ ობიექტებზე მუშაობას, რა არის ეს მენიუ და რისი გაკეთება შეგვიძლია. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, ან დაგეხმაროთ მაინც. თუ ასეა, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, ასევე დააკომენტარეთ რას ფიქრობთ ამ ვიდეო სერიებზე და რისი ხილვა გსურთ მომავალში. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალში ხვდებით.